ვაგრძელებთ საქართველოს ვარსკვლავის ძიებას. ჟიურის წინაშე თამარ ხურციძე წარსდგება. გამარჯობა. გაგვეცანით თუ შეიძლება. მე ვარ თამარი ხურციძე. რას გვიმღერებთ? მე ვმღერი ქართულ სიმღერებს. იმერეთზე მაქვს, ისევ ამღეროზე და რაც რუსული სიმღერაც. დაიწყე. Меня не судьба, меня не судьба, меня нет любви, меня нет любви, видно надо мной, видно надо мной, посмеялся ты, меня не судьба, меня не судьба, меня нет любви, меня нет любви, видно надо мной, видно надо мной, посмеялся ты, времена пройдут, времена пройдут, годы пролетят, годы пролетят. ძალიან მაგარი დიჯეები რო აკეთებენ ხოლმე, ხო იცი, ნახევარი თვლით რო გაწევენ და სხვა გაროშე მოდის რიტმი, აი გამოგივიდა თქვენ დაუნებურად. ხო, ახლა პირველად სიმღერა და შევასრულე და იმიტომ. პირველად რატომ შეასრულეთ აქ? სულ პირველად შეასრულეთ აქ? არა, ის კონცერტზე შევასრულე, მაგრამ სცენაზე პირველად შევასრულე. კონცერტი სად იყო? კონცერტი რამ გაყო? არა, როგორ არის, იცი, ქუთაისში მქონდა 1-2 კონცერტი. თამარ, კარგი გოგო ხარ ძალიან, მაგრამ სამწუხაროდ გეუნებით არას. Ветер с моря. ესე ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედრით. კარგი, კარგად. კარგი. Нагонял беду. რაო? Ветер с моря რაო? ეს ხო არა, რა გადაწყვეტი თუ მეორე ტურშია. დიდი მადლობა. მადლობა. ნახვა. Видно не судьба. ოქროს ბილეთი ჯერ კიდევ ვერავინ მოიპოვა.